კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღის ამბებს ტევ-პირველის გუნდთან ერთად ლუკა ხაჩიძე გიყვებათ. საქართველოს არჩეული პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი საკუთარი გუნდის დაკომპლექტებას იწყებს. ადმინისტრაციის უფროსი საპატრიარქოს ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი ლაშა ჟვანია იქნება. ჟვანია ამბობს, რომ ასეთი თხოვნით ზურაბიშვილმა პატრიარქს მიმართა და ილია მეორე მამის თანხმობა მისცა. კიდევ ვინ შეიძლება იყოს ზურაბიშვილის გუნდის წევრი? სალომე უერთაშვილი არკვევდა. სამწუხაროდ თქვენ ვერ შეიგნეთ, რომ მართლაც ყველა ქართველის პრეზიდენტი უნდა ყოფილიყავით. Deputatმა ზურაბიშვილმა პრეზიდენტ მარგველაშვილს პოლიტიკური კლასი დაუწუნა. ეს იყო შარშან პარლამენტში. ამის შემდეგ საჯარო სივრცეში ისინი ერთმანეთს აღარ შეხვედრიან. ორშაბათს სალომე ზურაბიშვილი ახალი სტატუსით ავლაბრის სასახლეში მივა. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ეს პირველი შემთხვევა იქნება, როდესაც მიმავალი და მომავალი პრეზიდენტები ერთმანეთს შეხვდებიან. თვითონ რამდენად დამოუკიდებელი იქნება ზურაბიშვილი, ამას დრო აჩვენებს. ინაუგურაციასთან დაკავშირებით იგივე არის, არა ვარ ჯერ ჩამოყალიბებული, სხვადასხვა სცენარები არის და გეტყვით, როგორც კი მეწოდინება. როგორ არა? ეს კონსტიტუციით არის. სამართლოსალმე კიდევ ერთი ხო კომისია არ იყო შექმნილი ინაუგურაციის? არა, მაგრამ დღეს მაქვს შეხვედრები ამის შესახებ. უფლებამოსილების გადაბარების პროცესს საპატრიარქოს ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი, უფრო ადრე კი სალომე ზურაბიშვილის მოადგილე ლაშა ჟვანია უხელმძღვანელებს. ის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელად ინიშნება. თავად ჟვანია ამ გადაწყვეტილებას უკვე ადასტურებს, თუმცა სალომე ზურაბიშვილი ჯერ თავს იკავებს. Ახლად არჩეული პრეზიდენტის და კათოლიკოს პატრიარქის გადაწყვეტილებით მე ვტოვებ კათოლიკოს პატრიარქის ფონდის ხელმძღვანელის თანამდებობას და გადავალ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ხელმძღვანელად. ახლა გვაქვს უბრალოდ მხოლოდ ტექნიკური საკითხები ჯერჯერობით. ადმინისტრაციის დაკომპლექტებაზე მუშაობ ახლა და სანამ არა ვარ ჩამოყალიბებული, არ ვაკეთებ კომენტარებს. ლაშა ჟვანიას საკითხი. ლაშა ჟვანია თვითონ რაღაცა გითხრა და მე მგონი უნდა მოხსნა ამ ადგილიდან, სადაც ჯერ არ არის დანიშნული. როგორ დაკომპლექტდება პრეზიდენტის ადმინისტრაცია? ჯერჯერობით მხოლოდ კახა სამხარაძისა და სიმონ პედრედისის სახელები ჟღერდება. ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით ტევ-პირველს ლაშა ჟვანიამ დაუდასტურა. კახა სამხარაძე რეგიონებს ჩაიბარებს, სიმონ პედრედისი კი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებთან კომუნიკაციის საკითხებს უხელმძღვანელებს. Შემიძლია დაგიდასტუროთ ბატონი კახა სამხარაძე, რომელმაც მიიღო პრეზიდენტის წინადადება და ასევე ბატონი სიმონ პეტრიდისი. დღეისათვის ეს ორი ადამიანი შემიძლია დაგიდასტუროთ. რეგიონალური მიმართულება იქნება ბატონი კახა სამხარაძის, რაც შეეხება შეშმო პირებს, ბატონი სიმონ პეტრიდისი უხელმძღვანელებს ამ მიმართულებას. კიდევ ვინ იმუშავებს სალომე ზურაბიშვილთან ერთად ორბელიანების სასახლეში სავარაუდოდ მოგვიანებით თავად ახალარჩეული პრეზიდენტისგან გახდება ცნობილი. რესპუბლიკური პარტია, რომელიც ძალა ერთობაშიას საპრეზიდენტო არჩევნების დროს შეუერთდა და გრიგოლ ვაშაძეს უჭერდა მხარს, ამავე გაერთიანების ხვალინდელ აქციას არ შეუერთდება. რესპუბლიკური პარტიის წევრები სოლიდარულები არიან გაერთიანებული ოპოზიციის აქციის მიმართ, თუმცა აქციაზე მისვლას არ აპირებენ. აქციაში მონაწილეობას ორგანიზატორის სახით არ მიიღებს არც ევროპული საქართველო, თუმცა პარტიის რამდენიმე ლიდერი აქციაზე მისვლას აპირებს. იზიარებენ იდეებს, აპირებენ კონკრეტული ნაბიჯები გადადგან გაერთიანებულ ოპოზიციასთან ერთად, მაგრამ რესპუბლიკელები ხვალინდელ ქუჩის აქციაში მონაწილეობას არ მიიღებენ. ვეთანხმებით, ძირითადი თემა არის, რა თქმა უნდა, საარჩევნო გარემო, საარჩევნო პროცედურები, საარჩევნო სისტემა, რაც ძირეულად შესაძლებელია. ჩვენ ხარს უჭერთ ამ ინიციატივებში. ქუჩაში რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები ჩვენ ამ აქციაზე არ ვიქნებით, მაგრამ ყველა იმ მოთხოვნას და ინიციატივას შეუერთებით და მხარს დაუჭერთ. აქციას არ უერთდება არც ევროპული საქართველო პარტიაში. ფიქრობენ, რომ ქვეყანაში პოლიტიკური ბრძოლის მთავარი გზა პოლიტიკურ რეფორმებზე გადის და არა ქუჩის პროტესტზე. აქციას საკუთარი ინიციატივით გიგი უგულავა მაინც დაესწრება. მიუხედავად იმისა, რომ შენების მოძრაობა აქციის მთავარ მოთხოვნას იზიარებს, პროტესტის ამ ფორმას არც ეკეთენხმებიან. დავით უსუფაშვილს მიაჩნია, რომ ხელისუფლებისათვის ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების მოთხოვნა ყველაზე დროული საპრეზიდენტო არჩევნებამდე იყო, თუმცა მაშინ ოპოზიციამ ეს შანსი ვერ გამოიყენა. პროპორციულ სისტემაზე გადასვლა ეს არის სრულად ოპოზიციის მოთხოვნა, სწორი მომენტი ამ საკითხზე აქცენტის გაკეთების
და ოცნების დაყოლიების ხელიდან იქნა გაშვებული და ეს სწორი მომენტი იყო საპრეზიდენტო არჩევნების წინა დღეები. რაც ჩვენ შესაძლებლობებშია ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს მოხერხდეს და მიღწეულ იქნეს. ფუჭი რაღაცა ილუზიების შექმნა, რომ ყველა ერთად თუ დავდგებით ეს გამოვა, ყველა ერთად თუ დავდგებით ეს ასე იქნება და ასე შემდეგ. მე მგონი ეს უკვე ბევრჯერ ვნახეთ. მართალია ლეიბორისტულ პარტიას საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში გრიგოლ ვაშაძისთვის მხარი არ დაუჭერია, მაგრამ ახლა ქუჩაში მის გვერდით დგომას აპირებენ. ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების გარდა შალვა ნათელაშვილის დამატებითი მოთხოვნა ორი თვის ვადაში ხელახალი საპრეზიდენტო არჩევნებია. საქართველოს ლეიბორისტული პარტია ხარს უჭერს მთელს ქვეყანაში მასობრივი საპროტესტო წინააღმდეგობის მოძრაობის დაწყებას და სრულ სოლიდარობას უცხადებს ხვალინდელი აქციის მონაწილეებს. მოვითხოვთ ორ თვეში ხელახალ საპრეზიდენტო არჩევნებს გადაუდებელ ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს. დამარცხებული საპრეზიდენტო კანდიდატის სხვა ოპოზიციური პარტიებისადმი მადლიერებას გამოხატავს და ხელისუფლებას კიდევ ერთხელ ახსენებს, რომ ქვეყნის მომავლის შეცვლა დემოკრატიული გზით სურს. უფრო რადიკალურია მოწოდებებში ქვეყნის ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. მივესალმებით ყველას, ვინ ჩვენ მოთხოვნებს და იდეებს იზიარებს და ხალხის გვერდზე დადგებიან ხვალ, ზეგ, მასზე, როცა იქნება, ეს მათი პირადი საქმე არის. დემოკრატიულად გვინდა ყველაფერი გავაკეთოთ. არავინ არავით არ არეულობას არ გეკმავს. ჩვენი სტაბილურობის, ჩვენი შვილების მომავლის დასაცავად. ხვალ ყველანი რუსთავალზე. ჩვენ უკან დამხევები არა ვართ, ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ. ნუ რაფრის ნუ შეგეშინდებათ. მართლ გუნდში ოპოზიციის მოთხოვნები არალეგიტიმურად მიაჩნიათ და საპროტესტო გამოსვლები არ აშინებთ. არ მგონია რომ მასშტაბური ხასიათები იყოს, პროტესტის უფლება ყველას აქვს, მოთხოვნის უფლება ყველას აქვს. მართული პარტიის უმრავლესობის უმცირობის რეიტინგები იცვლება, მაგრამ 20 წელიწადში ერთხელ ხდება ამ რეიტინგების საბოლოო დაფიქსირება. ვერანაირ საჭიროებას, ვერანაირ კრიზისს ჩვენ ვერ ხედავთ იმისათვის, რომ ჩატარდეს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. გაერთიანებული ოპოზიცია ხვალ რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნების მოთხოვნით აქციას რუსთაველის გამზირზე გამართავს. გრიგოლ ვაშაძის განცხადებით მის კამპანიას მიხეილ სააკაშვილთან საერთო არაფერი აქვს. ამის შესახებ ნაციონალური მოძრაობის ყოფილმა საპრეზიდენტო კანდიდატმა BBC-ს რუსული ბიუროსთვის მიცემულ ინტერვიუში ისაუბრა. მისი თქმით, საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მოსაზრება მხოლოდ ერთი ადამიანის პოზიცია და მას საერთო არაფერი აქვს გაერთიანებულ ოპოზიციასთან. ვაშაძის თქმით, ყველა მიცის, რომ საპრეზიდენტო არჩევნებზე მოსახლეობას არჩევანი რეალურად მასსა და ივანიშვილს შორის უნდა გაეკეთებინა. Georgia doesn't have a president. Bidzinaevanisvili does. Georgia. Everything I know in this profession with which I've ყველაფერი რაც პროფესიაში ვიცი საბჭოთა დიპლომატიის სკოლიდან მივიღე. რისი დამსახურებითაც შევძელი წინ აღდგომოდი რუსულ აგრესიას. ეს ფანტასტიკური სკოლა იყო. დასავლელი დიპლომატებიც პატივს სცემდნენ. ეს იყო დიპლომატიის სხვაგვარი დონე, ფართო ენციკლოპედიური ცოდნით. მიპასუხეთ, ვის უნდა პრობლემები რუსეთთან, რას მიაღწევს კიევი ან თბილისი ამით. მაშინ საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? ყველაფერი იწყება მოსკოვიდან, რომელიც სასოწარკვეთილად ცდილობს აღადგინოს იმპერია. ძალა ერთობაშია მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადავიდა. პარტიაში ამბობენ, რომ ამოქმედეს ცხელი ხაზი, რათა მაქსიმალურად სწრაფად მიიღონ ინფორმაცია მათ მხარდამჭერებზე ძალადობის შემთხვევების შესახებ. ოპოზიციურ გაერთიანებაში ამბობენ, რომ დღეს მათ ორ ლიდერს, თაკო ჩარკვიანსა და ბაჩუკი ქარდავას თავს პოლიტიკური ნიშნით დაესხნენ. პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტებაზე საუბრობს ნაციონალური მოძრაობის კიდევ ერთი წევრი სამირა ისმაილოვა. ვიდეო კადრებში კარგად ჩანს, როგორ იწყება კონფლიქტი და ის ფიზიკურ დაპირისპირებაში გადადის. თაკო ჩარკვიანი ყვება, რომ მას და მის ოჯახს ჯერ სიტყვიერად, მერე კი ფიზიკურად გაუსწორდნენ. გაერთიანებული ოპოზიციის მხარდამჭერი ყველაფერს მის პოლიტიკურ შეხედულებებს უკავშირებს. ახალგაზრდა ბიჭმა მითხრა, რომ გილოცავთ დამარცხებას, ძალიან რბილად უპასუხე ამ ყველაფერს, მივხვდი, რომ აგრესიული იყო. რაზეც უშვერი სიტყვებით ჩაერთო ახალგაზრდა კაცი მეორე, რომელიც ბოლომდე აგრესიული იყო. იცოდა, რომ ჩემი მეუღლე იყო, ის სანამ რამეს იტყოდა, მიაყენა შეურაცხყოფა და მეორე უკნიდან მიეპარა და ნუ იქ
გაწყდა ხალხო, ნუ აი გეფიცებით, აი რა ვიცი, აბა დიდი ხანია მსგავსი არაფერი არ მინახავს. მე მივიღე მე რეზომები, მანამდე ვისეცალა პოლიციასთან დარეკუსის მთელი პოლიცია იქ იყო და არაფერი არ გაუკეთებიათ. პოლიციამ ინციდენტში მონაწილე 4 პირი აეროპორტში აიყვანა. მათგან 1 ძალადობის, ხოლო 3 წვრილმანი ხულიგნობის ბრალდებით. გამოძიების პირველადი ინფორმაციით თაკო ჩარკვიანის მეუღლეს ჯონი გიგანს ფიზიკური შეურაცხყოფა ერთმა მათგანმა მიაყენა, ხოლო 3 პირი მათ სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა. ვიდეო კამერებით გადაღებული მასალიდან ირკვევა, რომ ინციდენტის ერთ-ერთი მონაწილე საკრებულოს პროტოკოლის განყოფილების უფროსი დავით მაჭავარიანია. თბილისის საკრებულომ ინფორმაცია დაადასტურა და განმარტა, რომ მაჭავარიანი ჯგუფში მონაწილე პირებს აშველებს და ფიზიკურ შეურაცხყოფას არავის აყენებს. ქუთაისის სასამართლომ ადმინისტრაციული წესი დაკავებული 3 პირის საქმეზე უკვე იმსჯელა და 3-ვე მათგანი გაათავისუფლა. მოსამართლემ დავით ბაიდარაშვილსა და გიორგი კერვალიშვილს ჯარიმად 7,700 ლარი დააკისრა. დავით მაჭავარიანის საქმის განხილვა კი გადაიდო. ინციდენტის მონაწილეები ამბობენ, რომ პირველად ფიზიკურად მათ ჩარკვიანის თანმხლები პირი შეეხოთ. ისინი ყოველგვარ პოლიტიკურ მოტივს გამორიცხავენ. საერთოდ არანაირ პოლიტიკურ ნიადაგზე არ დაწყებულა ეს კონფლიქტი და სასაცილოა ამაზე საუბარი. საერთოდ არ ყოფილა ამ კონფლიქტის დაწყების დროს უბრალოდ მე დავინახე, რომ ჩოჩქოლი იყო, საერთოდ აქეთ ვიყავი გვერდზე გამოსული საკმაოდ მოშორებით ამ ამბისგან. დიდი ალბათობით ისევ ამ ბარგის ამბავზე ალბათ დაიწყო ეს კონფლიქტი, თუ არ ვიცი, ან შელაპარაკება, რაც იყო და იქით მეორე მხარე, რომელიც ჩემთვის ასევე საერთოდ უცნობია და პირველად ვნახე ის ადამიანი ცხოვრებაში, ყვიროდა, იგინებოდა იქით მეორე მხარე და მე აქეთ უბრალოდ ჩემ მეგობარს ვაწყნარები. მხოლოდ მივიღე მონაწილეობა გაშველებაში, მეტი მე არაფერში იქ მონაწილეობა არ მიმიღია. არ ვიცი რა მოხდა, ისთვის იყო ჩოჩქოლი დაიწყო და დაიწყო ჩვეულებრივი გაშველება, იმიტომ რომ ადამიანი საქართველოს მოქალაქეები იყვნენ და ადამიანები სანამ ბატონი პოლიციელები მოვიდოდნენ, ადამიანები გავაჩვენე. არანაირი პოლიტიკურისა ის ქალბატონი საერთოდ ვინ არის, არ ვიცი, არც მინახავს. გაერთიანებულ ოპოზიციაში კი დარწმუნებულები არიან, რომ ინციდენტი პოლიტიკურ ნიადაგზე მოხდა. გრიგოლ ვაშაძემ საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა, რომ ეს ოპოზიციის წინააღმდეგ მიმართული ორგანიზებული კამპანიაა. მიზან მიმართულად დილიდან ელოდებოდნენ ოჯახს აეროპორტში სპეციალურად. ეს დაშინების კამპანია არის მართული ეგრეთ წოდებული ხელისუფლების მიერ, პოლიტიკური პოლიციის მიერ, რომელიც თავის თავს სულს ეძახის და მასთან შეზრდილ კრიმინალების მიერ. არ მოგცემთ უფლებას, რომ ეს ადამიანები დააშინოთ, ან მათ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენოთ და ყველა ასეთ ფაქტს მივიტანთ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, საერთაშორისო თანამეგობრობასთან და დამიჯერეთ, მე ამის საშუალება მაქვს. გრიგოლ ვაშაძემ ოპოზიციის კიდევ ერთ წევრზე თავდასხმის შესახებ განაცხადა, დეტალებზე კი თავად ბაჩუკი ქარდავა მისაუბრა. ანუ შოვიდან დაიწყეს სიტყვიერი შეურაცხყოფა და მოახლოება უბრალოდ ვერ გაბედეს იმის გამო, რომ არ ვიყავი მარტო და გვერდზე დაცვის თანამშრომლები გამოვიდნენ. გარდა ამისა, მაქვს ინფორმაცია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იღებს მუხარის წერილებს, ასე რომ ამას კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ცალკეულ შემთხვევითობებს ვერ მივაწერთ. პოლიციის თანამშრომლების მხრიდან არასათანადო მოპყრობაზე ოპოზიციის კიდევ ერთი წევრი, სამირა ისმაილოვა საუბრობს. მე არ ვაპირებ ბოლნისის პოლიციაში მისვლას, როგორც აღნიშნე, რომ სწორედ იმ ადამიანების ხელშია ეს საქმე, რომლებიც უშუალოდ იღებდნენ მონაწილეობას და იმყოფებოდნენ სოფელ მუშევანში 28 ნოემბერს და არანაირი რეაგირება არ მოუხდენიათ იმ დროს იმ ადგილას. შესაბამისად, მე მოვითხოვ აღნიშნული საქმე ჩამოცილდეს ბოლნის და ჩემი დაკითხვა მოხდეს სასამართლოზე. მეორე ეპიზოდში, როდესაც მუხარა არსებობდა ოჯახის წევრებზე, რომ თუ არ გააღებდნენ კარებს და არ მიიღებდნენ უწყებას, ჩამოანგრევდნენ და ჩამოიღებდნენ კარებს, ამას მოყვა ბავშვის სტრესი და ტრავმა, ფსიქოლოგიური ტრავმა. ამ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენ მიმართავთ, როგორც აღნიშნა ქალბატონმა სამირამ, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ადამიანის უფლებათა ორგანიზაციებს, ასევე ბავშვთა უფლებათა დაცვის ორგანიზაციებს. გარდა ამისა, ჩვენ აქედან ამ ტრიბუნიდან მიმართავთ სახალხო დამცველს. ამ შემთხვევების გამო გაერთიანებული ოპოზიცია მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადავიდა და ინციდენტების პრევენციის მიზნით 24 საათიანი ცხელი ხაზია ამოქმედა.
დუმარე მსვლელობა სამართლიანობისთვის. ხორავას ქუჩაზე მოკლული დავით სარალიძე და ლევან დადუნაშვილი დღეს კიდევ ერთხელ გაიხსენეს. ზუსტად 1 წლის წინ ხორავას ქუჩაზე მოზარდებს შორის დაპირისპირება სწორედ მათი გარდაცვალებით დასრულდა. ტრაგედიიდან 1 წლის შემდეგაც უცნობია, ვინ მოკლა დავით სარალიძე. 3 თვეა მისი მამა პარლამენტის შენობის წინ დგას და შვილის მკვლელისა და იმ მაღალჩინოსნების დასჯას ითხოვს, რომლებმაც დამნაშავეებს ხელი დააფარეს. ამ დღესთან დაკავშირებით პროტესტის ადგილიდან აქციის მონაწილეებმა ტრაგედიის ადგილისაკენ მსვლელობა მოაწყვეს. ხორავას ქუჩის ტრაგედიის წლისთავს დღეს სახალხო დამცველი და პრეზიდენტის ადმინისტრაცია გამოეხმაურა. ხორავას ქუჩის ტრაგედიიდან 1 წლის შემდეგ მოკლული დავით სარალიძის მამის პროტესტი გრძელდება. ზაზა სარალიძემ თანამოაზრეებთან ერთად რუსთაველის გამზირიდან ხორავას ქუჩამდე გზაფეხით გაიარა. პატივს მივაგებთ ლევან დადუნაშვილს და ჩემს შვილს, რომლებიც დღევანდელ დღეს ზუსტად ამ დროს ფაქტიურად დროს ეხლა რა დროს არის ზუსტად ამ დროს დაჩეხეს. პირველად 51 სკოლასთან შეჩერდა. იქ სადაც 1 წლის წინ მოზარდებს შორის კონფლიქტი დაიწყო. მსვლელობის მონაწილეებმა სკოლასთან მოკლული მოზარდების დავით სარალიძისა და ლევან დადუნაშვილის ფოტოები მიიტანეს. დუმარე მსვლელობა იმ ფარგლთან დამთავრდა, სადაც დავით სარალიძე მოკლეს. ტრაგედიის ადგილზე ყვავილები მიიტანეს და სანთლები დაანთეს. ზაზა სარალიძეს ტრაგედიიდან 1 წლის შემდეგაც არ აქვს კითხვაზე პასუხი, თუ ვინ მოკლა მისი 16 წლის შვილი. პირდაპირ ვამბობ, დღეს ის ხალხი მოკვდა ამ ბიჭებთან ერთად, ვინც კი ჩვენს მიმართ ტალახს იცოდა და ჩემი შვილის დისკრედიტაციას ცდილობდა, იქიდან გამომდინარე, რომ მკვლელები გადაეფარათ. მაგრამ აი ზუსტად ამ ადგილზე, სადაც ჩემმა შვილმა სული დალია, პირობას ვდებ, რომ არავის არ გავახარებ. რაშიდაც უნდათ იმაში გამიტარონ, არავის არ გავახარებ აბსოლუტურად. არც ერთ მკვლელს და არც ერთ ხელის დამყარებელს. 10 კვადრატია. 10 კვადრატია და მკვლელები ორი ბავშვია მოკლე და მკვლელები არსად არ არის. ხანო ესეთი რამე მე არ გამიგია. ესად ქვეყანა რომელ ქვეყანაში ვარ? 2017 წლის 1 დეკემბერს დილით თბილისის 51 საჯარო სკოლის საპირფარეშოში მე-11 კლასის მოსწავლეებს შორის მომხდარი სიტყვების შელაპარაკება ხორავას ქუჩაზე ჩხუბში გადაიზარდა. სისხლიან გარჩევას 2 მოზარდი სიცოცხლე ემსხვერპლა. ლევან დადუნაშვილი და დავით სარალიძე. ამ უკანასკნელს 12 სასიკვდილო ჭრილობა ჰქონდა მიყენებული. ის 2 დეკემბერს საავადმყოფოში გარდაიცვალა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ მკვლელობაში ბრალდებული პირველი მოზარდი გბ მომხდარიდან მეორე დღესვე დააკავა. კიდევ ერთი არასრულწლოვანი გჯ კი პოლიციას 4 დეკემბერს ჩაბარდა. 31 მაისს მოსამართლე ეკა არაშიძის გადაწყვეტილებით ცნობილი გახდა, რომ დავით სარალიძის მკვლელი 2 ბრალდებულ არასრულწლოვან შორის არ იყო. ბრალდებული გჯ დამნაშავეცნეს დავით სარალიძის განზრახ მკვლელობის მხოლოდ მცდელობისთვის. პირველ ინსტანციაში 6 თვიანი პროცესების შემდეგ უცნობი დარჩა, თუ ვინ მიაყენა 16 წლის მოზარდს სასიკვდილო ჭრილობა. სისტემა დამეჯახა მე. ამ სისტემას მე ქართველი ხალხის გვერდით ყოფნი დავანგრე. ამ დღის შემდეგ ზაზა სარალიძე შვილის მკვლელობაში მონაწილე პირების დასჯას ითხოვს. ხორავას ქუჩის ტრაგედიიდან გასული 1 წლის შემდეგაც შინაგან საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ უწყება ყველაფერს გააკეთებს საქმის ბოლომდე გამოსაძიებლად. ჩვენ გავაკეთებთ მაქსიმუმს იმისთვის, რომ სასამართლო პროცესი დასრულდეს და ის შედეგი იყოს, რომელსაც ოჯახი პირველ რიგში და მთელი საზოგადოება ელოდება ობიექტური და ნდობის მაღალი ხარისხს იმსახურებდეს. განცხადება გაავრცელა სახალხო დამცველმაც. ნინო ლომჯარია მწუხარებას გამოთქვამს, რომ საქმეზე საზოგადოებას და დაზარალებულებს პასუხგაუცემელი კითხვები დღემდე აქვთ. სამწუხაროდ საქართველოს პროკურატურამ არ გაიზიარა სახალხო დამცველის რეკომენდაცია, რომ გამოძიება სავარაუდოდ ჩადენილ სამოხელეო დანაშაულის კვალიფიკაციით დაწყებულიყო. ასევე საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული დადგენილებით პროკურატურას გამოძიებაზე პასუხისმგებელ პირთა მიმართ მხოლოდ სამსახურებრივი შემოწმების ჩატარების და არა გამოძიების დაწყების რეკომენდაცია მიეცა. შედეგად მთავარმა პროკურატურამ დაიწყო სამსახურებრივი შემოწმება, რომელიც ამ დროისთვის კვლავ გრძელდება. მიუხედავად გაწეული დიდი ძალისხმევისა, როგორც სახალხო დამცველის, ასევე საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის მხრიდან საზოგადოებას არ აქვს ინფორმაცია პროკურატურის მიმართ პარლამენტის მიერ გაცემული რეკომენდაციების შესრულების მდგომარეობაზე. ხორავას ტრაგედიიდან 1 წლის თავზე პრეზიდენტის სახელით განცხადება გაკეთდა მარგველაშვილის ადმინისტრაციაშიც. ძალიან სამწუხაროა, რომ ამ ხალხმა ვერ მიიღო თავარ კითხვებზე პასუხი, ვინ არის მკვლელი, რატომ არ ჩატარდა სათანადო გამოძიება და რატომ არ დაისაჯნენ, ან რატომ ხდება ხელის დაფარება. უკვე 3 თვეზე მეტია ზაზა სარალიძე მალხაზ მაჩალიკაშვილთან ერთად რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობის წინ იმყოფება. შვილმოკლული მამა ტრაგედიიდან 1 წლის შემდეგაც ელოდება პასუხს კითხვაზე, ვინ მოკლა დავით სარალიძე.
პარიზში კვლავ დაძაბული სიტუაცია. ქალაქის ნაწილი კვამსშია გახვეული მანიფესტანტების სამართალდამცავების მიერ ბლოკირებული ცენტრალური ქუჩის დაკავებას ცდილობენ. პარიზში საპროტესტო აქციების დროს პოლიციასა და მანიფესტანტებს შორის შეტაკების შედეგად 65 ადამიანი დაშავდა. აქედან 11 პოლიციელია. საწვავზე ფასების ზრდის საწინააღმდეგო ყვითელი ჟილეტების აქცია დღეს დილით განახლდა. პოლიციის კორდონების გარღვევის მცდელობისას სამართალდამცავებმა ცრემლსადენი გაზი და წყლის ჭავლი გამოიყენეს. ბოლო ინფორმაციით ქალაქის ცენტრში თავი მოიყარა 5000-მა მანიფესტანტმა. ფრანგული მედია ასევე ავრცელებს კადრებს, სადაც მანიფესტანტების ჯგუფმა ცეცხლი წაუკიდა ავტომობილებს. საფრანგეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დაკავებულია 158 ადამიანი. გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი და ვლადიმერ პუტინი დაკავებული მეზღვაურების საქმეზე შეხვედრას გამართავენ. დიდი ოცეულის სამიტის ფარგლებში მერკელმა ქერჩის სრუტეში განვითარებული მოვლენების შეაფასა. გავრცელებული ინფორმაციით ბუენოს-აირესში ლიდერებმა სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. გერმანიის კანცლერის სპიკერის თქმით, ქერჩის საკითხის განხილვისას მერკელს და პუტინს უკრაინისა და საფრანგეთის წარმომადგენლებით შეუერთდნენ. უფროსი ჯორჯ ბუშის გარდაცვალების გამო 5 დეკემბერი გლოვის დღედ გამოცხადდა. შტატების ყოფილი პრეზიდენტი ჯორჯ ბუში უფროსი 94 წლის ასაკში გარდაიცვალა. ჯორჯ ბუში უფროსი ამერიკის შეერთებული შტატების 51 პრეზიდენტი იყო. ის პოლიტიკური კარიერის განმავლობაში არაერთ მნიშვნელოვან თანამდებობას იკავებდა. მათ შორის იყო ამერიკის ელჩი ჩინეთში. 8 წლის განმავლობაში მუშაობდა შტატების ვიცე-პრეზიდენტად. ჯორჯ ბუში უფროსი ქვეყანას ცივი ომის პერიოდში მართავდა. მან დიდი წვლილი შეიტანა ამ ომის დასრულებაში. ჯორჯ ბუშ უფროს პარკინსონის დაავადება ჰქონდა, თუმცა სიცოცხლის ბოლო წლებშიც აქტიურად მონაწილეობდა საჯარო ღონისძიებებში. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი და პირველი ლედი მელანია ტრამპი ჯორჯ ბუში უფროსის გარდაცვალებასთან დაკავშირებით სამძიმრის წერილს ავრცელებენ. სამძიმრის წერილში აღნიშნულია, რომ ყოფილი პრეზიდენტი სამართლიანად მართავდა ქვეყანას. 7 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრამ შტატებში ალასკას შტატში გზები დაანგრია. არაერთი საცხოვრებელი სახლი და შენობა კი დააზიანა. ბოლო 37 წლის მანძილზე რეგიონში დაფიქსირებული ყველაზე ძლიერი მიწისძვრის ეპიცენტრი შტატის უდიდეს ქალაქ ანკორიჯიდან 10 მილის დაშორებით მდებარეობდა. მიწისძვრას არაერთი განმეორებითი ბიძგი მოჰყვა, რომელთაგან ყველაზე ძლიერი 7 მაგნიტუდის იყო. სეისმოლოგები ეგრეთ წოდებული aftershock-ების მომდევნო დღეებსა და კვირებში განმეორებას აცელიან. დავბრუნდეთ საქართველოში, წაქცეული ხეები, დაზიანებული მანქანები და ახდილი სახურავები. დასავლეთ საქართველოში ზარალს ითვლიან. ზუგდიდში ძლიერმა ქარმა ამ დროის მონაცემებით 20-ზე მეტი კერძო საცხოვრებელი სახლი, დევნილთა 4 საერთო საცხოვრებელი და 4 საჯარო სკოლა, ასევე განმუხურში მდებარე ამფითეატრი მნიშვნელოვნად დააზიანა. ქარმა ინფრასტრუქტურა და სახლები დააზიანა ქუთაისსა და ლანჩხუთშიც. დასავლეთ საქართველოში ქარმა უკვე დაიწყო ნელ-ნელა შესუსტება, ხვალ კი ბოლომდე ჩადგება. სტიქია დასავლეთ საქართველოში, სამეგრელოში ძლიერმა ქარმა რამდენიმე სახლი და სკოლა დააზიანა. განმუხურში ამფითეატრის სახურავი ქარმა წაიღო, ანაკლიაში კი გუშინ ქვიშის ქარიშხალი მძვინვარებდა. სტიქიით გამოწვეულ პრობლემებთან გამკლავებას ცდილობენ გურიაშიც. ჩოხატაურსა და ლანჩხუთში საცხოვრებელი სახლები სახურავების გარეშეა დარჩენილი. წაქცეულმა ხეებმა ელექტროგადამცემი ხაზები დააზიანა, რის გამოც სოფლების უმეტესობას ელექტროენერგია შეზღუდვით მიეწოდებოდა. ძალიან დიდი ზარალია ყველგან, ეს ჩემთან კი არა, ყველგან და სახურავებია ისა გადაღებული, მერე პლასტიკატებით რაც იყო გაჭედილი სახლები ყველა ჩამოცივდა. ზარალი მიადგა ისეთი რომ აი ქარმა გუშინ მთელი დღეს შუქი არ ქონდა ჩვენ. ქარმა აგებს ხედავთ რომ როგორ დღეშია. წაქცეული ხეები, დაზიანებული მანქანები და უსახურავოდ დარჩენილი სახლები. ასეთია სტიქიის შედეგები ქუთაისში. უამინდობამ პრობლემები შეუქმნა დავით აღმაშენებლის სახელობის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტსაც. ძლიერი ქარის გამო აეროპორტის ფრენების განრიგში ცვლილებები გახდა საჭირო, გაუქმდა რამდენიმე ფრენა. დაზიანდა სახლის სახურავი, საკმაოდ ნახევარი სახლის სახურავი, ბავშვების ოთახის კედელი ჩამოინგრა, ფანჯარაც, ეხლაც
საშიშროება, ამიტომ ბავშვები გაყვანილ იყო სახლიდან. ძლიერი ქარის გამო თავიდანო ვერ მივდივართ, მე საერთოდ გაუქმდა და ეხლა ჩვენ ვცდილობთ რომ სხვა გზა გამოვნახოთ რომ გავფრინდეთ. საერთოდ არაფერს არ გვეუბნებიან. ყრივარ ბავშვებით არ. ეს უამინდობის შედეგი არის თუ ასე თქვეს რომ უამინდობის, არ ვიცი. ძლიერი ქარის შემდეგ გარემოს ეროვნული სააგენტო სინოპტიკოსები ხვალ დღის პირველ ნახევარში საქართველოში უმეტეს რეგიონში წვიმას, ხოლო მეორე ნახევრიდან უკვე გამოდარებას ელოდებიან. მათივე განმარტებით სტიქიის საშიშროება აღარ არსებობს. დასავლეთ საქართველოში დღეისთვის ქარის მიმართულება აღმოსავლეთის ქარის სიჩქარე თანდათანობით შესუსტდება 20-25 მეტრ-წამამდე. ხვალ დღის მეორე ნახევრიდან მთელ საქართველოს ტერიტორიაზე გამოიამინდებს მოხდება ტემპერატურის თანდათანობით მომატება და ასეთი კარგი ამინდი, ანუ ნალექო ამინდი რამოდენიმე დღე გასტანს. სტიქიის სალიკვიდაციო შტაბები ამ დრომდე საგანგებო რეჟიმში მუშაობენ. შექმნილია სპეციალური კომისიაც, რომელიც ქარის მიერ მიყენებულ ზარალს სწავლობს. გავლენიანმა ბრიტანულმა გამოცემა The Times-მა საქართველოს 2019 წლის მსოფლიოს 20 საუკეთესო სამოგზაურო მიმართულებას შორის დაასახელა. ტურისტულ სიაში საბერძნეთს, იტალიას, ჰოლანდიას, ინდოეთსა და სხვა პოპულარულ ქვეყნებს შორის საქართველოს მე-7 ადგილზეა. საქართველოს მითების ქვეყანაა, წერს სტატიის ავტორი რიჩარდ მელორი. ტურიზმის სპეციალისტის თქმით, კავკასიის რესპუბლიკაში მოგზაურობის საუკეთესო პერიოდი ივნისსა და სექტემბერშია. ასეთ დროს არც თუ ისე ცხელა და თქვენ შეგიძლიათ იმოგზაუროთ მთებში. და ათვალიეროთ სხვადასხვა კუთხეები, რომელთა შესახებაც მრავალი მითი არსებობს. ეწვიოთ ქვაფენილით მოკილწყულ თბილის, მოინახულოთ კლდეში ნაკვეთი ქალაქები, ულამაზესი ჩანჩქერები და დააგემოვნოთ მსოფლიო დონის ღვინო. წერს The Times-ის ჟურნალისტი. საინფორმაციო გამოშვება ამით დასრულებულია. მე მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და გემშვიდობებით. ნახვამდის.